ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისათვის განათლების სამინისტრომ შესაძლოა ონლაინ სწავლების სტანდარტებზე მუშაობა კიდევ უფრო აქტიურად დაიწყოს. ამ ინფორმაციას უწყობა 24 საათში დააწია ამბავი იმის შესახებ, რომ 1 აპრილამდე სკოლებში საგანმანათლებლო პროცესი არ აღდგებოდა. უმაღლეს სასწავლებლებში დისტანციური სწავლების მეთოდების ასამუშავებლად გარკვეული მცდელობები უკვე არის, თუმცა რამდენად არის შესაძლებელი მთელი ქვეყნის მასშტაბით სკოლის პროგრამის ონლაინ სწავლების შეთავაზება ან უმაღლესი სასწავლებლებისათვის ასეთი მოდელის სწრაფ ტემპში გააქტიურება, როცა პრაქტიკული გამოცდილება არც ისე ბევრია, ამაზე ძალიან საინტერესო მაგალითების მოძიება გახდა შესაძლებელი. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის კანცლერის მოადგილე ნინო ჩუბინიძე გვერდება საქმე ინდრის ეთერში და ჩვენთან ერთად არის ასევე ზაზა ცოტნიაშვილი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის საბაკალავრო პროგრამის ხელმძღვანელი, მედიის კვლევებისა და მულტიმედია წარმოების სამაგისტრო პროგრამის ხელმძღვანელი და ამ ძიებისას აღმოაჩინეთ, რომ ამ უნივერსიტეტში პრაქტიკული გამოცდილება უკვე ერთგვარ მაგალითად არის ქცეული ონლაინ სწავლებისა. რა მეთოდი გაქვს თქვენ, რაზე მუშაობთ, რა გამოსავალი იპოვეთ? მოგესალმებით პირველში, მადლობა სტუმრობისთვის. აი ამაზე მითხრა რომ დავიწყოთ საუბარი, როგორი არის თქვენი უნივერსიტეტის მაგალითი ამ შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე ონლაინ სწავლებისა, დისტანციური სწავლებისა? კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი ბოლო 2 წელია ინტენსიურად მუშაობს ელექტრონული სწავლების დანერგვაზე. ყველა პროგრამაში თითქმის არის განხორციელებული ონლაინ სწავლების ლექციები და ევროპელ პარტნიორ უნივერსიტეტებთან ერთად შემუშავებულია ელექტრონული სწავლების ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმები, რომელიც ფაქტიურად ემყარება NQEA-ის ელექტრონული სწავლების გაიდლაინებს. უნივერსიტეტის სტრატეგიულ მიმართულებაში და უნივერსიტეტის სამოქმედო გეგმაში 2020 წლის სექტემბრისთვის იყო დაგეგმილი ელექტრონული სწავლების 30-40%-ამდე დაგეგმა, მაგრამ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ადმინისტრაციამ თებერვლის ბოლოს მიიღო გადაწყვეტილება, რომ აქტიურად ემუშავა ელექტრონული სწავლების ფართომასშტაბიან გეგმაზე. რის საფუძველზეც 16 მარტისთვის ჩვენ ვაცხადებთ უკვე ელექტრონული სწავლებით ამ პროცესის, სასწავლო პროცესის დაწყებას, რაც ეფუძნება ნორმატიული დოკუმენტების არსებობას, ეფუძნება პროფესორ-მასწავლებლების გადამზადებას, უახლესი ტექნოლოგიების შემოღებას და ტექნოლოგიებით სალექციო და სასემინარო პროცესის მართვას. ამ ერთი თვის განმავლობაში საკმაოდ კარგი გამოცდილება დაგროვდა უნივერსიტეტში, რისთვისაც მზად ვართ გავუზიაროთ ჩვენს პარტნიორ უნივერსიტეტებს საქართველოში. ზოგადად მინდა ვთქვა სიტუაციის შესახებ საქართველოში, რა მზაობა აქვს საქართველოს უნივერსიტეტებს. ამ ხრივ ჩვენ არა გვაქვს უიმედო მდგომარეობა, იმიტომ რომ ხარისხის უზრუნველყოფის ცენტრის მიერ დადგენილი სტანდარტები სწორედ ერთ-ერთ ძირითად სტანდარტად მოიაზრებს ტექნოლოგიების განვითარებას უნივერსიტეტში და მოგეხსენებათ, რომ დღეს მთელ საქართველოში სადღაც 80-მდე უნივერსიტეტი არის ავტორიზებული და აკრედიტებული, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი ტექნოლოგიურად და ასე ვთქვათ მობილიზაციით რაღაც ჩანასახის ზონეზე მზად არიან. თუმცა ის შემთხვევა, როცა თქვენ შემთხვევაში აი სექტემბრისთვის 30-40% შეიძლებოდა ყოფილიყო გეგმის მიხედვით ამ მიმართულებით ათვისებული, როცა 100% დისტანციურ სწავლებაზე არ საუბარი, რამდენად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ უნივერსიტეტი ამაზე სწრაფ ტემპში გადაეწყოს? თქვენი მაგალითიდან გამომდინარე, მინდა რომ უფრო აი შედარება გააკეთოთ დისტანციური სწავლებისათვის, რა თქვა, დამატებითი მობილიზება სჭირდებათ ლექტორებს, სტუდენტებს უნივერსიტეტში, იმისათვის რომ სხვებისთვისაც გასათვალისწინებელი გახდეს. უნივერსიტეტის გეგმა არის პირველ, ასე ვთქვათ, ნახევარში, სემესტრის პირველ ნახევარში მინიმუმ 6 სალექციო პროცესის გადაყვანა ელექტრონულ, სრულად ელექტრონულზე. თუმცა აქ იკვეთება რამოდენიმე მიმართულება, რომლის ფაქტიურად გადაყვანა შეუძლებელია. ეს არის პრაქტიკაზე დაფუძნებული, ანუ პრაქტიკული კომპონენტები, რომლის გადაწყობასაც, ასე ვთქვათ, ვგეგმავთ უკვე ახალი ტექნოლოგიების დანერგვით. ახალი ტექნოლოგიებიდან რამოდენიმე პლატფორმას ვიყენებთ. ეს არის Google-ის საკლასო ოთახი, ეს არის Facebook-ი, მაგრამ აქ იკვეთება ის პრობლემა, რომ დღეს უფლებები, საავტორო უფლებები უნდა იყოს დაცული და შესაბამისად ჩვენი სასწავლო პროცესის მართვის სისტემა გონი სწორედ აი ამისთვის იქნება გამოყენებული და გონის საშუალებით იქნება განხორციელებული პირველ ეტაპზე, ვიდრე დავწმუნდებით, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების სისტემის და კოპირაიტის უსაფრთხოების.
Իմ գամոցիլովիտան գամտինարը դա իմ ռիալովիտան գամտինարը, ռոմ սնեշեզ դղես վարդ, ստուդենտ էպիսատվիս ռա պլիուս էպիտա, ռա շեսածլո ռիսկ էպի շեծրպա կատչնտես, գամոցովի շեծրպա կատչնտես, ասետի պորմիտ ստավլեպիս մակսիմալ ուծգվետատ միացոտոս ծոտնա, կանատրեպ, անով, իս ռիզգամոց իսինի բողթունին չվենթան։ Ամդենատ, իս ոնլայնս ավլեպիս տեկնոլոգիա, ռոմելի ծուկվեց, լեպիս գան մավլոբաշի, իներգեպա, թել սոպլիոշի, մոտ ես հետքոտ, մեր թոնձալիանք արգատ մախսոս ատից լիստին ոսլոշեվի խավիտտա, իկ չանդարով, ուկեր ամդենի մեծ էլիցաչի ունդամ սոպլիոշի ես խոպիլի խոտա, բյուր ունիվերսիտեջի ասետի կատա ուդեբելի այուցիրեբլովիս ծինաշե, ռոտեսատ չվեն այս ալդեբուլեբա ունդա շեվասուրոտ։ Մեր պիքրով մզավովա ամշեմ տխովաշի չվենի ունիվերսիտետիս մագալիձը, նամդույլա դարսեպոց, ռոգործ պրոպեսուրիս խրիդան, ադմինիստրացիս խրիդան, ասևես ուդենտեպիս խրիդան։ Իմի տոմրոմ չվեն գուակսուկ է ձալիանք արգի գամոցտի լեպա, իցիտ կերոմ չինետի, ամերիկի ձալիան բեորի ունիվերսիտետի պրակտիկուլա� չվեն ասետքատ պրիորիտետատ գողոքս էրթի ձալիամ նիշնոլովանի մոմենտիրով պրոպեսորևս միությությությությ հակադեմի ուրի թավի սուպլեբա, իս մուդլիս պրոգրամա, ռոմայից որիցլիս գամելու բաշուկ է, դաներգիլիա, կավկացի Սարտաշորիս ունիվերսիտետի, կվածլև սաշուալի բասրոմ, իրադատ մեծ չեմի սալեկցիո կուրսերի մուդլչի ատույրթուլի մակուստա, սատեստո ռեժիմշի ստուդենտեպտան Ինպրաստրուկտորուլի մզավովա արսեպովս դա ես վալդեպուլ է բաց արսեպս ունիվերսիտեպիս խույտանով մատ կոտ է ծացխիս հետ ապսեմ այնց Երդ մոմենց է կավամախույլ է ուրադղեպաս, իմի սատույսրով ոնլայինց ծավլեպա դա իծխոս թյթոն ակադեմի ուրի պերսոնալիս զավովադա մոտիվացիա, ես ունիշնելովանեսիա, դա ասև է վպիքրոպրով ունիշնելովանեսիա ակադեմի ուրի պերսոնալիս ծախալիս է ադմինիստրացիիս մխրիտան, ես պրոցեսիվ պիքրոպրով սակմահոտ արգի մագալիթի իկնեպակ, ոլ աստույս երսերթի Կավկասի Սայրտաշորիսո ունիվերսիտետի ես արիս, շետարևիտ մցիր է մաշտաբիանի ունիվերսիտետի, սախմցիպո ունիվերսիտետևթան դա ստրապաչեից լեպա մողթես, կոնգրետուլի գեգմա, կոնգրետուլի ասետքատ չամողալի բեպուլի նաբիջեպի ռոմելից շեսած լեպելի արոմ, սեմեստրիս բոլոմ դե գանույթարդես, մի մաչնի արոմ սխա ունիվերսիտետ, էպսած ծոտնած գանավիթարեպս, ամավետրոս մատ ախալ ունարեպս գանովիթարեպս մակսիմալ դուրատ մաղալ դոնեզ է, ռոմ ախալի տեկնոլոգի էպիտ մատ շեզվոն տավիսի ծոտնիս ասև է գարձել է։ Սանսախոտ նուշնելուվանի էրով դուք է նուկ է գակութիս մագալիթիր, ոմլից է չեգիցատրով աս պրոցենտի էնի, այն ազատխումուս դատ պրոցենտի էրի մայինց դատուրդուվ գադավիտես ոնլայն Կավկասի Սարտաշորիսո ունիվերսիտետիս ծխրիլ էպիտ դատգենիլի խվելա լեկցիա չացերիլիա, զադեպա սասեմինարո մասալեպիս դա ասետքատ ուպրո կրիատի ուլի գամոգ իտխույս մեթոդե բիսատույս դացղեպուլիա, ունիվերսիտետի ասև է ապորմեպս խելշեք ռուլեպաս էրթերդ դիտ էկոսիստ էմաս նարոմելից ախալի շեմոսուլի ասակարտոլոս բազարձ է ես արից ունիվոյսի, ռոմելից գա էրթիանև սալեկցիո գամոգ իտխույս դա ասև է ստուդենտա սամոտիվացիո սիստ էմաս, դա շեքնիս մագալից ռոգոր շեից լեպա մեծ արմեովամ ունիվերսիտետ մադա ստուդեն
სტუდენტებმა ერთად შექმნან ახალი ცოდნა და როგორ გააუმჯობესონ სწავლების ხარისხი. Მადლობა, ეს ძალიან კარგი მაგალითია იმის, როგორ შეიძლება კრიზისში და უნივოისის კარ მაგალითია კიდე ძალიან კარგი, რაც გაგახსენა. Univoisi, ეს არის უნიკალური ეკოსისტემა, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ იქნება საუკეთესო გამოსავალი ყველა უნივერსიტეტისთვის, რომელიც გადაწყვეტს, რომ ეს დაუყოვნებლივ გააკეთოს ონლაინ სწავლებაზე გადასვლა. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი ადასტურებს, რომ 16 მარტს ონლაინ მათ ყველა სტუდენტს ექნება საშუალება, რომ გააგრძელონ სწავლება სრულიად შეუფერხებლად და ეს დაადასტურეს ჩვენთან საუბრისას კავკასიის ნინო ჩუბინიძემ, რომელიც კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის კანცლერის მოადგილეა და მადლობა სტუმრობისთვის ასევე ზაზა ცოტნიაშვილს, ამავე უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის საბაკალავრო პროგრამის ხელმძღვანელს, მედიის კვლევებისა და მულტიმედია წარმოების სამაგისტრო პროგრამის ხელმძღვანელს. მე შეგახსენებთ, რომ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი დაახლოებით 40%-იანი დატვირთვით ისედაც გეგმავდა მიმდინარე წელს აღნიშნულზე გადასვლას სასექტემბროთ, უბრალოდ არსებულმა გარემოებებმა თქო გადმოწია ეს ყველაფერი, მათ შორის დააჩქარა პროცესი და უნივერსიტეტი გამოთქვამს ზატყოფნას, რომ აღნიშნული პრაქტიკული გამოცდილება გაუზიაროს თავის კოლეგებს სხვა უმაღლეს სასწავლებლებში.